მოკლედ ჩემო გიერთვით ურფასო ტელემაყურებლებო, გრძელდება გადაცემა შუადღე ქუთაისში და ძალიან პოზიტიურ სტუმართან ერთად დაგებრუნდით, რომელიც ფაქტიურად სეზონის, გაზაფხული სეზონის მოახლოებასთან ერთად დამიბრუნდა პირდაპირ ეთერში. მე ძალიან მიხარია ეს ფაქტი. მოკლედ და წარმოგიდგინოთ და გაგაცნოთ გადაცემის სტუმარი ლაშა ბერეკაშვილი, საქართველოს ახალგაზრდა გიდების ასოციაციის თავმჯდომარე, რომელსაც მე აქვე მივესალმები და მადლობას გადაუხდი იმისათვის, რომ არის ჩვენთან ერთად. ლაშა, გამარჯობა. როგორ ხარ? აბა, განწყობა მითხარი პირველ რიგში და ეთერი რამდენად მოგენატრან არ მოგენატრა, ესეც უნდა გამანდო. ნანა, მოესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს. მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის და მადლობა იმისთვის, რომ არ ოტოებ შანს ხელიდან, რომ ტურის არ დავთმო შენ საეთერო დროს, ესეც ძვირფასი დრო ჩვენთვის ეთერისთვის და წლევანდელი სეზონი უკვე შეიძლება ვთქვა, რომ გახსნათ განსაცდები, მემზადებით, უკვე მომზადებულებით ვართ. ალბათ გაიხსნა რაღაცა. რა თქმა უნდა, ეს არის აეროპორტის დამსახურებაც ერთად ქუთაისში, რომ მას გაახანგრძლივა სეზონურობა ქუთაისში ტურისტების და ამას გრძნობენ სასტუმროები, გრძნობენ კვების ობიექტები, კიტები და ასე შემდეგ და ჩვენ შესაბამისად უკვე ახალ რეალობას ვერგებით და ვცდილობთ, რომ ვიყოთ უფრო მეტად მომზადებულები, ვიდრე თქვა წინა წლებში ვიყავით. მოკლედ ეს ხარვეზები რაც ქონდა ალბათ იყო, ხო? ცირდი ხარვეზები გასულში. ცირდი ხარვეზები რა თქმა უნდა არის და იყო წინა წელს, გამოყოფთ იმ ხარვეზებიდან იმას, რომ ქუთაისი ჯერჯერობით კიდე ისე ვერ პოზიცირებს როგორც ტურისტული პროდუქტი და საკმაოდ ჩავარდნები გვაქვს ამ მიმართულებით, ასევე ქუთაისთან ერთად იმერეთის რეგიონი და გამოყოფთ ასევე ცალკე ჩვენი ძალიან ძვირფასი მხარე, ეს არის ლეჩხუმი, რომელიც ჩვენგან შეიძლება ვთქვათ, რომ ითხოვს შველას ათო ჩვენგან, იმიტომ რომ ქუთაისი ეს არის დიდი ცენტრი ტურიზმის განვითარების თვალსაზრისით და ისე როგორც იმერეთის რეგიონისთვის, ასევე ლეჩხუმისთვის ეს არის კარგი საშუალება თავისი ტურისტული პროდუქტი, ასე ვთქვათ, გაყიდოს საერთაშორისო ბაზრებზე ქუთაისის მეშვეობით და ჩვენ უკვე ძალიან ბევრი გეგმა გვაქვს, რომელსაც ახალი საუბრობთ თქვენთან ერთად ამ მიმართულებით. და ვიდრე გეგმებზე ვისაუბრეთ, როგორც აღნიშნეთ, ქუთაისი ვერ ყიდის თავს როგორც ტურისტული პროდუქტი. გვაქვს რაღაც ხელისშემშლელი ფაქტორებიო და იმისათვის, რომ ვისაუბროთ გეგმებზე, ალბათ უნდა აღმოიფხვრას ის ხელისშემშლელი კი ბატონო, ანუ ძალიან ბევრი ადამიანს ძალიან ხელეწიფება მათი მოგვარება. კეთილ. ანუ პირველ რიგში როგორც ქუთაის, როგორც ტურისტული პროდუქტი, ესეთნაირად რომ შევთავაზოთ ჩვენ ტურისტებს, გვაქვია ამისი კვალიფიკაციაცაც, სწორედ უბრალოდ ვიტყოდი, აქვია ჩვენს მეგობრებს სხვადასხვა ქალაქებიდან და ხშირად არის დავა იმაზე, რა არის ქუთაისის ტური. ხშირად ხსენია, რომ ქუთაისში ვიყავი ტურზე და ნახე გელათი, პრომეთე და შემდგომ გავიარე და წავედი ბათუმში ან სვანეთში და ასე შემდეგ. ანუ ქუთაისის ტური გელათის და პრომეთეს ნახვა არ არის. ანუ თბილისში ჩამოსული ტურისტი თბილისის ტურზე ჯვარზე მიყავთ, ანუ ეს კითხვა შემიძლია მათ დაუსვა იგივენაირად, ხო? თბილისის ტურზე თბილისში უნდა ჩაუტარო, ხო, ტური და მერე უნდა წაიყვანო ქალაქ გარეთ. და ჩვენ გვინდა, რომ ამ ადამიანებს და ყველას, ვისაც ჯერ კიდევ ქუთაის ცოტა ესენაერთ უყურებს, რა არის ქუთაისში სანახავი, ხო, ამ ადამიანებს შეუცვლოდ წარმოდგენა, აუმაღლოთ კვალიფიკაცია. ეს არის ჩვენი აქტივობები. ჩვენ გასულწელს დავიწყეთ ჩვენი ასოციაციის ფარგლებში ვუმას პინძლეთ თბილისიდან და ბათუმიდან, ასევე რუსთავიდან გიდების ჯგუფები და მათ ჩაუტარეთ უფასო ინფოტური ქალაქში ექსკურსიის და მათ დავანახეთ ჩვენი ქალაქის პოტენციალი როგორც ქალაქის სიტი ტურის განვითარების კუთხით და ის, რომ ქუთაისი არ არის, ქუთაისის ტური არ არის მხოლოდ პრომეთეს მონახულება, ქუთაისის ტური არ არის მხოლოდ გელათის მონახულება და ქუთაისი ეს არის ერთი ავტონომიური, ასე ვთქვათ, ერთეული, რომელშიც შესაძლებელი არის სრულყოფილი, სრულფასოვანი სიტი ტურის ჩატარება. ეს რას მოიცავს ეს ტური? აბა, ეს არის ქალაქის ღირსშესანიშნაობების გაცნობა, როგორც ფეხით მსვლელობა და ძალიან უყვართ ხო ტურისტებს, რა თქმა უნდა, დათვალიერებენ და ყველა ჩვენი ქალაქის ამ ძირე ნაწილში ცენტრზე მაქვს საუბარი, ყველა შენობას, ყველა ადგილს თავისი ისტორია აქვს, თავისი მნიშვნელობა აქვს, თავისი ასე ვთქვათ როლი აქვს ჩვენი ქალაქის ან ქვეყნის ცხოვრებაში შეტანილი. აი ამ ყველაფერს ჩვენ ვაცნობთ ჩვენს გიდებს, რომელსაც ახლა ჩვენ ვამზადებთ, ან იმ გიდებს, ვისაც არ აქვს ქუთაისის შესაბამის კვალიფიკაცია და გვინდა, რომ მათ ეს ცოდნა და ასე ვთქვათ მნიშვნელობა ქალაქის აღმავლოთ. ამ ყველაფერს გავდივართ, შემდგომი იქნება უკვე მარკირება ფეხის ტურის ქალაქის და ის, რომ შემდგომში ფიქრობ, რომ უკვე აღარ იქნება ეს, რომ ქუთაისის ტური მქონდა და გელათში ვიყავ, ამას აღარ იტყვენ. ქუთაისის ტური მქონდა 2-3 საათიანი და
შემდგომ წავედი ქალაქ გარეთ და მოვინახულე გელათი. ანუ უნდა სწორად მივაწოდოთ ჩვენს მომხმარებელსაც და ამ პროდუქტის შექმნაზე ჩვენ უკვე ფიქრობთ, დანაფიქრიც გვაქვს, რაღაცა ეტაპები გავლილიცა გვაქვს. ჩვენ ტურისტებს ნაწილი გიდების ქუთაისში ვინც მუშაობთ და მოღვაწეობთ, ჩვენ ამ მარშრუტს ისედაც ჩვენ ტურისტებს თან ერთად გავდივართ, ისინი არიან ძალიან ყოფილები და ბევრისგან მსმენია თუ არ იქნება გადაჭარბებული, რომ ქუთაისის ასე ვთქვათ ცენტრალურ ნაწილს ჯერჯერობით აქვს თავისი ავთენტურობა შენარჩუნებული, არ არის ჯერჯერობით კორპუსებით გადაწილებული თბილისში ან ბათუმში მსგავსი ხდება, კი ბატონო, და ჯერჯერობით აქვს ქუთაისის ხიბლი, რაც თქვათ ამ ორ ქალაქს შეიძლება ტურისტმა ვერ ნახოს და ქუთაისი ამითი არის გამორჩეული ამ ორი დიდი ქალაქისაგან. სხვა მხრივ გვაქვს კიდე გეგმები, თუ იქნება საინტერესო გავაგრძელოთ თქვენთანაც საუბარს, კი ბატონო. ჩვენ შევთავაზეთ ტურიზმის ცენტრს ქუთაისში, ერთობლივი პროექტები რომ გავაკეთოთ. კი, ახლა სხვა ანონსებით გასულ სეზონში ხო უნდა გეთანხმოთ? კი ბატონო, ისე გადმოვიტან იმ იმედებს, რაც წინა წელს ჰქონდა და ეს იმედები რა არის? ეს არის იმერეთის რეგიონში, იქ გვექნება როგორც მათ დაგვირდნენ ქუთაისელი გიდებისათვის და ტუროპერატორებისათვის მოეწყობა ინფოტურები სხვადასხვა რაიონში იმერეთის მასშტაბით. ადგილზე გავესნობით ვანის, ბაღდადის, ჭიათურის თუ სხვადასხვა იმერეთის ასე ვთქვათ მნიშვნელოვან ტურისტულ მიმართულებებს, შექმნით ახალ პროდუქტებს. ქუთაისში ჩამოსული ტურისტი საჭირო არის, რომ დავაკავოთ ამ ქალაქის და ამ რეგიონის მიმართულები და შევთავაზოთ უფრო განსხვავებული პროდუქტები, ვიდრე უკვე ასე ვთქვათ ძალიან პოპულარული მიმართულებების პრომეთეს და ასე შემდეგ. ხო, ლაშა. ხო, რა თქმა უნდა, და ამას ჭირდება ახლა გამოყენება. ყველა ვიძახით, რომ გვაქვს, მაგრამ ამას ჭირდება კარგად შეფუთვა, პროდუქტს დაფასოვება, შემდეგ მიწოდება. ჩვენ ახლა გვაქვს იმედი ტურიზმის ცენტრის, რომელსაც დაგვირდა მსგავს პროექტში მხარდაჭერა და წელს მოხდება უკვე იმერეთის რეგიონის სხვადასხვა მიმართულებებზე ჩვენი გასვლები და აქტიური მუშაობა იმაზე, რომ ახალი პროდუქტები ჩვენ შევქმნათ, რომ ჩვენს მეგობრებს, პარტნიორებს, ტურისტებს და სხვადასხვა ტურისტულ სააგენტოებს წარმოადგენებს საქართველოში შევთავაზოთ იმერეთში განსხვავებული ტურისტული პროდუქტები. ჩვენ ზოგიერთი გიდი ამას ისედაც ნაწილობრივ ვაკეთებთ, მაგრამ ჩვენ არ გვინდა ეს იყოს ინდივიდუალური მუშაობის დონეზე. ჩვენ ის გვინდა, რომ ეს იყოს უფრო ყველასთვის ხელმისაწვდომი, მასშტაბური იყოს, რეზონანსული იყოს და ყველამ შეეძლოს იმერეთში მუშაობა მსგავს ახალ მიმართულებებზე, იმიტომ რომ ტურისტი, რომელიც შაშამ ჩვენ გვყავდა, ნახა პრომეთე, სათაფლია, გელათი, ბაგათი, მოწამეთა და ქუთაისი, თქვათ, ხო? მას რომ მეორე ჩვენ გაუჩინოთ აქ ჩამოსვლის სურვილი, მას უნდა შევთავაზოთ რამე ახალი სიახლე, ხო? ეს სიახლე აუცილებელი არის, რომ ჩვენ ყოველდღურად ვეძებოთ და იმერეთში დამეწმოთ ძალიან ბევრი სიახლე. ბალაშა, როგორც ანონსებდა, რა ჩვენი სურვილი ამ შემთხვევაში თქვენი თანამშრომლობა, აზრების გამოცხადების გაცვლა, აი ამ სიახლეების აღმოჩენაში და მის წორ შეფუთვაში, რამდენად მნიშვნელოვანია? რა თქმა უნდა, ჩვენ ასევე თხოვეთ ტურიზმის ცენტრს დახმარება იმაში, რომ ჩამოიყვანოთ კვალიფიციური კადრები, რომლებიც აქაო გიდებს დამატებით კვალიფიკაციებში გადაამზადებენ. ეს შეიძლება იყოს გასტროტურიზმის მიმართულება, ღვინის ტურიზმის მიმართულება, პილიგრიმული მიმართულება, აი სეგმენტაცია ტურებზე და გიდებმა უფრო მეტად ასე ვთქვათ ჩაშლილად გაიღმაონ თავიანთი ცოდნები ტურიზმის სხვადასხვა მიმართულებით და ნებისმიერი მოთხოვნილების მქონე ტურისტ რომ გაუწიონ მათ ასე ვთქვათ კვალიფიციური მომსახურება. დღეს ვიტყოდი იმას, რომ ქუთაისში ყავს კვალიფიციური კადრები, ჩვენი ასოციაციამ უკვე მეორეჯერ გადაამზადა კიდების საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი ქალაქში და მათ შეუძლიათ ქალაქის ამის შემოგარენში ტურის კვალიფიციურად ჩატარება. ესენი არიან რუსული, ინგლისური სტანდარტულად, წელს ყავდა არაბულენოვანი ძალიან კარგი გოგონა, რომელსაც თუ გეკნებათ სურვილი მოვიყვან შემდეგ გადაცემაში და გაგაცნოთ, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქალაქში ასე ვთქვათ არაბულენოვანი კიდე ჯერ ალკოლია, ეს სიახლეა, რომ მით უმეტეს ქუთაის აეროპორტში აპირებს რეგულარული ჩარტერების დანიშნას დუბაის მიმართულებით. ჩაშან იყო მსგავსი ჩარტერი, წესაც იმედია დაიგეგმება და უშუალოდ პირველ ენოვანი ასე ვთქვათ გიდი მათ მოემსახურებათ ქალაქში და მის ასე ვთქვათ ცნობადობის ამაღლებაში ჩვენ გარკვეული წლის შევიტან თქვენი მეშვეობით ვიქნებით თანახმად. კეთილი. სხვა ესაც შეეხება გიდებს, რომლებიც საკმაოდ გამოცდილი არიან და რეკომენდაციას უწევთ.
ხო ამაყობ გადამზადებული კიდავით. რა თქმა უნდა, ეს არის პირველი საეტაპო მათი გადამზადება და სასურველია მათ დამატებით თავენთავის განვითარებაზე იზრუნონ. ნაწილობრივ, რომელზეც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, ეს არის სხვადასხვა მიმართულებით მათი გადამზადება, ეს უკვე ტურიზმის ცენტრის დახმარებით იქნება შესაძლებელი. გააფიქრო, რომ იმედია რომ მას გააკეთებენ, რაც შედეხება გვაქვს. Ну ბატონმა ტატომ ძალიან დამაიმედაბელი. კი ბატონო, არაერთხელ დაგვიტასტოდა სატყოფნა, ასევე რაც შეეხება ლეჩხუმის მიმართულებასაც, ჩვენ ვაპირებთ დამოუკიდებლად სამმართველობით მუშაობას. ყავს საინიციატივო ჯგუფი, კიდევისგან შექმნილი უკვე და გავაკეთებთ ინფოტურს ლეჩხუმში. პირველ დაზვერვით სამუშაოებს ჩავატარებთ და ვფიქრობ, რომ იმერეთის რეგიონი პლუს ლეჩხუმი, ეს იქნება საკმაოდ ძლავრი ჩვენი, ასე ვთქვათ, მიმართულება დასავლეთ საქართველოში. რომელიც უნდა გამოიყენოთ, აი რა თქმა უნდა, მეტის ახლა ხომზე წელს ვეკეთება, გეგმება უფრო სწორად ტენდერი მოგებულია და კომპანიას ვინც უნდა ჩაატაროს სამუშაოები, პირდაპირ ხომზე მისასვლელი გზა დაიგება ნებისმიერ სახის ტრანსპორტისთვის და უფრო გავაადვილდება ტურისტებს ხვალმზე მოხვედრა. Ну, ხვალმე ალბათ თუ არ ყოფილიყათ, ან ვინც ნაყოფი არის უკვე იცის რა დიდი შტაბეშტილების მიღების ქვეშ იქნება ტურისტი იქ თუ მოხვდება და რამხელა დიდი ფიცკი იქნება იქ ლეჩხუმში ტურიზმის განვითარების კუთხით, რომ ეს მხარე რაღაცნაირად არ დაიცალოს. მოკლედ საქართველოს თითოეული მხარე შეიძლება გამოვიყენოს ტურიზმისთვის. რა თქმა უნდა, ტურიზმი უკვე საკმაოდ დადებითად იმუშავა სვანეთის მიმართულებით, სვანეთი იხსნა დაცლისგან კი არა და უკვე პირიქით თბილისიდან თბილისში დაფუძნებულ მოჯახებმა გაყიდეს საფკარი და გადავიდნენ ისე სვანეთში თავით მოაპაპის საოსახლეს დაუბრუნდნენ, იქთან მუშაობენ და ღებულობენ ტურისტებს და შემოსავლებს. ამის გარდა ძალიან დიდ სილამაზეში უწევს ცხოვრება ხოლმე ორი შაბათი. რა უნდა, მსგავსი რა მოხდა თუშეთში, რომელიც ნუ სეზონურად საფხულავით მუშაობს, მაგრამ მსგავსი აქტიობა გაკეთდა. ყაზბეგში ტურიზმი ძალიან კარგად იმუშავა და ეს თლიათ მოწყვეტილი მხარე რაღაცნაირად ასე ვთქვათ მოიყვანა და დასვა ჩვენს ტურისტული გეოგრაფიის რუკაზე. ეს ადგილი და მნიშვნელოვანი უკვე მიმართულება არის. მე 10 ტურისტიდან ალბათ 8 ყაზბეგში აქვს რომ წავიდეს და ინახულოს ეს ადგილი და ფიქრობ, რომ მსგავსი გამოცდილების გაზიარებით იმერეთის რეგიონის ჯერ კიდევ განვითარებად ხარებს ან აღმოჩენად ხარებს, ისე როგორც ლეჩხუმის მიმართულებით, უკეთესი წელი იქნება. მოკლედ, ძალიან ბევრჯერ რომ გაიშღრა ტურიზმის ცენტრმა და უცებაც უნდა მიმოვიხილო ძალიან მოკლედ, მოგეხსენება რა, ქუთაისის ტურიზმის ცენტრმა გიდების ასოციაციების მსოფლიო ფედერაციის წარმომადგენლებს უმასპინძლა. თავად რამდენად იყავით ჩართულები გიდების საქართველოში? თუნდაც ქუთაისიდან ამ შემთხვევაში და როგორ შეაფასებ? ესე იგი, საქართველომ უმასპინძლა რამოდენიმე დღის წინ ტურისტული გიდების მსოფლიო ფედერაცია, ტურისტული გიდების ასოციაციების მსოფლიო ფედერაცია, რომელიც არის მნიშვნელოვანი ღონისძიება საქართველოს, რომელიც დაიგეგმა საქართველოს გიდების ასოციაცია, რომელიც თბილისში არის, მისი დაორგანიზებული იყო, მათ მოიპოვეს ეს და მისთვის მადლობა კიდევ ერთხელ მათ ამ ორგანიზებისთვის, ამ ფორუმის ჩატარებისთვის, მაგრამ იყო გარკვეული ხარვეზები, რომელზეც ჩვენ გამოთქვით, ასე ვთქვათ, ჩვენი შენიშნები, ჩვენი მოსაზრებები. ეს ეხებოდა კონკრეტულად ინფორმაციის გახსნილობასთან, საჯაროებასთან, მსოფლიო, ასე ვთქვათ, ნაწილიდან ჩამოვიდნენ კიდევ ეს გარკვეული ჯგუფი ფორუმის ჩასატარებლად და ადგილზე საქართველოს გიდების უმეტესობა ამ ფორუმს ვერ ესწრებოდა თუ არ ესწრებოდა. Ну, როგორც გიდებთან კომუნიკაციით აღმოჩნდა, ну, ფორუმის თემატიკის, ანუ გახსნილობაში იყო პრობლემა, რომ არ ქონდათ ინფორმაცია ძალიან ბევრ ადამიანს. ასევე ჩვენაცაც ჰქონდა, ასე ვთქვათ, ჩვენი მოსაზრებები ქუთაისში მათ ვიზიტთან დაკავშირებით, ჩვენ უფრო მეტი მოლოდინი ჰქონდა, რომ სკოლის მოლოდინებში ჩვენ ჰქონდა სურვილი, რომ რადგან ქუთაისი მოინიშნა მათ, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ გასაჩერებელ ლოკაციად საქართველოში მათი ვიზიტის დროს, რომ ისინი შეხვდებოდნენ ადგილობრივ გიდებს ან ადგილობრივ ტურისტული ორგანიზაციების წარმომადგენლებს, რეალურად ესეც უნდა ყოფილიყო. ასევე შეიქმნებოდა შესაძლებელი ქუთაისის პოტენციალის და ქუთაისის როგორც ტურისტული მიმართულების უკეთ წარდგენისთვის, რომელიც ფიქრობ, რომ
ნებისმიერ კიც ახლა თავისი ხედვა ექნებოდა და ესეც საინტერესო იქნებოდა ხო? კი ბატონო, და ვფიქრობ, რომ ამ ორ ნაწილში, ანუ კიდების ჩართულობის ნაწილში, რომელიც ჩვენ ადგილობრივი კიდები არ ვიყავით ჩართული სამწუხაროდ და ნა ინფორმაცია მასთან კავშირი არ გაჩნდა და მეორე ნაწილი რო ქუთაისი კარგად ვერ გავაცანით ამ ადამიანებს და კარგად ვერ შევთავაზეთ ჩვენი ტურისტული პოტენციალი, კარგი იქნებოდა თუ ის კიდები, რომლებიც ამ ფორუმსთან ახლდნენ ქუთაისის მიმართულებით, უფრო მეტად ასე რა თქვა, იქნებოდა კონცენტრირებულები ქალაქის ტურთან დაკავშირებით და მხოლოდ კედათ სამღვიმის მონახულებით არ შემოიფარგლებოდა დელეგატი, ტრადიციულ მარშრუტს არ გაევლინა, ხო? ამ მათგანი ყო ის პასუხი, რომ დროის სიმცირესთან დაკავშირებული პრობლემები ჰქონდათ, ნუ რაც ალბათ ვფიქრობ, რომ ეს გამოთქვით სურვილი, ფლობდი ინფორმაციას, რომ იქნებოდა მსგავსი შეხვედრა. ზოგადად მსგავსი მასშტაბური ფორუმის ჩატარების დროს ყველა ასე ვთქვათ პოტენციურ მონაწილეს ექსავნება პრეს-რელიზი ან ქვეყნდება ზოგადად გეგმა თუ რომელ დღეს რა ხონის ებარ დაკავშირებული ამის მიხედვით როგორც წესი ესე ხდება ნებისმიერ ფორუმ ჩატარების დროს და ამის შემდგომ სურველი ვინც გამოხატავს სურვილს ამ თორმე ნაწილში ჩაერთოს უკვე უკავშირდება ორგანიზების მქონე ამ ორგანოს ხო ვინც ატარებს ამ ფორუმს ეს ჩვენ არ ქონია რეალურად. წინათღით დაიდო ფორუმამდე რამოდენიმე თეორი ან ორი დღით დაიდო რაღაც მოკლე მონახაზი და ფასი ღირებულება. დაინტერესდი რომ ჩართულიყავი ფორუმში. სიმართლე გითხრათ, უკვე დროც ისეთ ძალიან მოკლე დროში დაწერეს თუ რა უნდა ყოფილიყო, უკვე ჩვენ სხვა გეგმები ჰქონდა, მე მაგალითად ვიყავი ვილნიუსში, სადაც გამოფინანსებული მონაწილეობა ფიზიკურად უკვე ვერ გადავეწყობოდი სხვა გრაფიკზე, ეს რა თქვა მე მცოდნოდა რამოდენიმე ადრე თუ რომელ დღეს რა ღონისძიება იმართებოდა თუ ისინი ქუთაისში აპირებდნენ ჩამოსვლას ამ და ამ კონკრეტულ თარიღზე ჩემ ამ ღონისძიებებსაც გეგმებსაც ისე როგორც სხვა კიდევ სხვანაირად გადააკეთეს მნიშვნელოვანი იყო რომ ინფორმაცია ყოფილიყო გახსნილი მნიშვნელოვანი იყო რომ ქუთაისში ჩატარებული ღონისძიება ყოფილიყო უფრო ასე ვთქვათ მასშტაბური ყოფილიყო უფრო ქუთაისისთვის რა თქმა უნდა ასე ვთქვათ საინტერესო და ქუთაისის პოზიციებისათვის უფრო მეტი ხელშესახებ პირობები რო ქონოდა რაც სამწუხაროდ ქუთაისმა ეს რაღაცნაირად ფიქრობ რაღაცნაირად ხელიდან გააუშვა და მოიპოვა ფიქრობ იმიტომ რომ ტურიზმის საინფორმაციო ცენტრში შერბენა რამოდენიმე წუთით და მე თქვათ როგორც მაგ ინფორმაცია მხოლოდ ოქროს ჩარდახში გადასვლა და მე ლანჩი მოგეთ ეს ქუთაისს ვერ გაასწოს ვერ არის მით უმეტეს ეს გიდებს რომლებიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ის რომ საქართველოს ჩამოვიდა ამდენი გიდი ეს არის ჩვენი კოლეგებთან კონტაქტების გაცვლა ჩვენი იდეების აზრების გაზიარება მათი მოსმენა მათი შეხედულებები გარკვეული ასთა გასვლა გამოსვლა ან რაც იქნებოდა ასე რა თქვა ქუთაისის და აქ მომუშავე კიდევისათვის მნიშვნელოვანი და ფიქრობ, რომ ამ ნაწილში ინფორმაციის გავრცელების ნაწილში და ქუთაისში ორგანიზებული შეხვედრის ნაწილში ფიქრობ, რომ იყო ხარვეზი ამ თემაზე, როცა გამოხატეთ ჩვენ ასე ვთქვათ გარკვეული ჩვენი მოსაზრებები ორგანიზატორების მხრიდან იყო საკმაოდ ცუდი დამოკიდებულება მე ახლა რა შეგვარება დამოკიდებულება ახლა არ მინდა ამ თემაში ვეხო ეს ალბათ უკვე სხვა თემ სხვა დროს სასაუბრო თემა იქნება და არა სტელეთერში. მაგრამ არ გამოიჩინეს. არ გაითვალისწინეს თქვენი სურვილები? სამომავლოდაც არ დაგპირწნეს სურვილების გაფორმებას. ესე იგი, ძალიან მოკლედ გვერდყოს. ხო, ანუ ორგანიზატორები ფიქრობდნენ, რომ მოკლედ ფიქრობდნენ, რომ ქუთაისი იყო ძალიან ცუდი დრო გამოყოფილი ამ ორგანიზების დროს და ის რაც შემოირბინეს და ნახეს, ეს უკვე იყო მათი აზრით საინტერესო საკმარისი, რაც ჩვენის აზრით, ანუ ამ ქალაქში მცხოვრები გიდების და მომუშავე გიდების აზრით, ფიქრობთ, რომ არ იყო საკმარისი და ჩვენ გვინდოდა უფრო მეტი ამ შანსი და რომ გამოგვეყენებინა ყველას, მათ ორგანიზატორებსაც, იმ გიდებსაც, ვინც ჩამოსული იყო და ჩვენც, ვინც ადგილობრივი გიდები ვიყავით. ანუ ეს არ არის არავის მიმართ პიროვნულად ჩვენი მხრიდან რაღაც
ნიშნის მოგებით საუბარი არ ყოფილა, ეს იყო უბრალოდ ჩვენი, ასე ვთქვათ, აზრი ამ ხარვეზებთან დაკავშირებით. იმედია ადამიანი, როდესაც აკეთებს მნიშვნელოვან ღონისძიების ორგანიზებას, ის კრიტიკასაც უნდა ღებულოდეს ღირსეულად და ჩვენ ვფიქრობთ, რომ იმედია ისინი ამ კრიტიკას მიიღებენ ღირსეულად. ჩვენ უხდით მათ მადლობას ორგანიზებისათვის, ესეთი მნიშვნელოვანი მასშტაბური ღონისძიები საქართველოში, მიუხედავად მსგავსი პატარა, ასე ვთქვათ, ხარვეზებისა, და ფიქრობ, რომ ყველაფერი ამის მიუხედავად, ამ გიდების ჩამოსვლა საქართველოში იქნება მნიშვნელოვანი ზოგადად ქვეყნისთვისაც, იმიტომ რომ ცნობადობა საქართველოს როგორც ტურისტული მიმართულების ამის შემდგომ კიდევ უფრო გაიზრდება, იმიტომ რომ მსოფლიოს რამოდენიმე ქვეყნიდან 300-ზე მეტი, სავარაუდოდ, როგორც მაქვს ინფორმაცია სამწუხაროდ არ ფლობს დეტალურად, 300-ზე მეტი წარმომადგენელი იყო ჩამოსული სხვადასხვა ტურისტული სფეროდან და მათ გაიცნეს საქართველო ისე, როგორც მოკლედ გაიცნეს. Ну, ჩვენ ფიქრობთ, რომ ისე როგორც გავეცანით, ხო? ისე როგორც გავეცანით და ალბათ ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელები რომ აყოფილიყვნენ გამოფენაზე წასულები, იცით ალბათ, რომ გამოფენაზე არიან წასულები ამერიკაში, ფიქრობ, რომ უფრო ორგანიზებული ღონისძიება ჩატარდებოდა ქუთაისში და ქუთაისში ღირსეულად უმასპინძლებდა ამ მასშტაბის ფორუმს. ლაშა, მოკლედ, პროდიუსერობით ვიდა დაგემშრდობები, მე დარწმუნებული ვარ თქვენი სორულის შემთხვევაში, ძალიან ხშირად მოგვიწევს ტურიზმზე საუბარი, მაგრამ პროდიუსერობით ტურისტული სეზონის გახსნას ოფიციალურად. ოფიციალურად ზოგადად უკვე მიჭირს თქმა, იმიტომ რომ თქვათ, ორი წლის წინ ტურისტული სეზონი ტრადიციულად ქუთაისში ეწყებოდა 2 მაისობის შემდგომ. უკვე შაშან დაიწყო თქვათ მარტიდან, იმედია წელს დაიწყება თებერვლიდან. და ჩვენი, ასე ვთქვათ, ტურისტში ჩართული ადამიანებისთვის ეს იქნება საკმაოდ კარგი წელი და ის ადამიანები, ვინც კიდე ფიქრობენ, დაურჩოფობენ თუ დაუკავშირენ თუ არა თავისი ფინანსური ან ზოგადად პედიატრი ტურიზმის პროფესია, მინდა მათ უთხრა, რომ ურჩოფებენ, შეუძლიათ უკვე დღესვე დაიწყონ ამ თემაზე ფიქრი, შექმნან თუ მოიძიონ რესურსები სხვადასხვა მიმართულებით ტურიზმში, ეს იქნება კვების ობიექტების თემა, ეს იქნება სასტუმროების თემა, ეს იქნება პროფესიული გადამზადების თემა, ჩვენი ასოციაციის მეშვეობით, სხვა ასოციაციების მეშვეობით, არ იქნება არას გადამწყვეტი მნიშვნელობა ამას, მაგრამ დაახდენ მომზადებულები გადაემზადნონ, უფრო გაიმაღლონ კვალიფიკაცია არსებული მანკიდება და მიიღონ მეტი შემოსავალი, მეტი სიამოვნება, მეტი ადამიანი გაიცნონ და ქალაქს ხერხემალ წარმოაჩინოს ჩვენი ქალაქი და ჩვენი რეგიონი. მოკლედ, დროებით დაგემშვიდობები და დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ, ანა, რომ მომიწვიეთ კიდევ ერთხელ. ბედნიერი დღე და მორიგსაიცა, რომ შეხვედრამდე დაგემშვიდობები. ძერფასო ტელემაყურებლებო, გადაცემის სტუმარი გახლდათ ლაშა ბერეკაშვილი, საქართველოს ახალგაზრდა გიდების ასოციაციის თავმჯდომარე. ლაშას მიაქვი დაემშვიდობები და უნდა დაგემშვიდობოთ თქვენც. ეს გადაცემა შუადღე ქუთაისშია, ნანა მუშაობდი თქვენთვის. ბედნიერი დღე მისურვებია და გემშვიდობებით ხვალამდე ნახვამდის.